თქვენი შვილის სკოლაში ექიმების ჯგუფი შეამჩნიეთ ან სახლში სამედიცინო ცენტრ მედისონიდან გამოკვლევის შედეგების ბარათი მოგივიდეთ, ნუ ინერვიულებთ და ნუ შეშინდებით. პროექტი, რომელსაც სამედიცინო გაერთიანება მედისონი ახორციელებს, თქვენი შვილების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ამომწურავი ინფორმაციის მოწოდებაზეა ორიენტირებული. ვინაიდან ამ ეტაპზე სკოლები დარჩენილია სამედიცინო მეთვალყურეობის გარეშე, მედისონმა გადაწყვიტა, რომ დაავადების პრევენციისა და ადრეული დიაგნოსტიკის მიზნით სკოლებში მოსწავლეებში ჩაეტარებინა ეს გამოკვლევები. ამ პროცედურებისთვის პროფესიონალთა სპეციალური ჯგუფია შექმნილი. მედისონმა დააკომპლექტა ექიმებისგან შემდგარი ჯგუფი, ეს არის პედიატრი, ოფთალმოლოგი, ბავშვთა სტომატოლოგი და ენდოკრინოლოგი და ორთოპედი. დღეს ეს გამოკვლევები 122 სკოლაში ტარდება. ეს არის განათლების სამინისტროსთან შეთანხმებით. და შეგვიძლია რომ თავად დავესწროთ და ვნახოთ როგორ მიდის ეს პროცესი. გამოკვლეული კონტინგენტის 30-35%-ში აღმოჩენილი იქნა სხვადასხვა სახის მხედველობის დარღვევა: მიოპია, ჰიპერმეტროპია, ასტიგმატიზმი. ჩვენ ჩავატარეთ მუხიანის სკოლაში გამოკვლევა. გავსინჯეთ 2300 ბავშვი. ამ რაოდენობიდან აღმოჩნდა, არც ისე ცოტა დარღვევა ხერხემლის მხრიდან. Процентолобит, ровавый год, а он хел рауденобита, на их небо, хоть и да над процентом. იუსება ინდივიდუალური ბარათი, სადაც არის ნაჩვენები, რა დიაგნოზი გამოვლინდა, ჩვენ შემთხვევაში სკოლიოზი პირველი ხარისხი. მე ამას რო შევავსებ, იუსება ფლაირი და ამ ფლაირში იწერება ბავშვის დიაგნოზი და მშობელს, ესე იგი ეს ჭირდება მშობელს, რათა მოიყვანოს პოლიკლინიკაში. შედეგები თვითონ ექიმებმა გადასცეს ფლაირის სახით, რომლებიც მშობლებმა მე მიიტანეს პოლიკლინიკაში, შემდეგ კურნალობა ჩაუტარდათ შესაბამის. აქციის მიხედვით გაერთიანება მედისონი, რომელიც სამ კლინიკას, ნომერ 1 სამკურნალო პროფილაქტიკურ ცენტრს, ნომერ 2 სამკურნალო პროფილაქტიკურ ცენტრს და სამედიცინო ცენტრს ჯანმრთელობას აერთიანებს, მიზნად ისახავს სამედიცინო მომსახურების გარეშე დარჩენილ საჯარო სკოლების მოსწავლეებს პრევენციის მიზნით ადრეულ ასაკშივე ჩაუტარდეთ კვლევები. შესაბამისად, ტერიტორიული პრინციპის გათვალისწინებით საბურთალოს 122-ში რომ ვიყავით, საბურთალოს სკოლებში ჩავატარეთ. ახლა ვაკეთებთ მუხიანის 175 სკოლაში ჩართული აქციაში ცენტრის ჯანმრთელობაც, მოლაპარაკებები მიმდინარეობს ჩვენსა და სკოლის დირექტორებს შორის და ამის შემდეგაც შემდგომში უკვე იქაც ჩატარდება.